ეს ჩვენ ვართ. ხედავ? არა. ახლა მე მოვიტან ნივთებს, რასაც დაჩი გამოიცნობს ხელის შეხებით რა არის, ოკეი? მომება. ა, შენი ხელი. მზად ხარ? ხო არ ხედავ? ა, მეთქი, ა. ხედავ რა გინდა? თითები ვერ გამოვიცანი მაგაზე, რა გამოვიცანი. მომი. კაი. ყურსასმენები არის? ისა? JBL-ის ყურსასმენები არის ტელეფონში შეერთებელი კაბელები. ჩამოსაცმევი. რა ქვია? ოკეი, ეგ არის. თვილი, აბა. ხო. აბა, ჰა? შემდეგი ნივთი. იოს ბურთი? ჰა? იოს ხო, აი რომ დააგდო რომ ამოდის და რაღაცა, ხო? არა. არა. მოიცა. აა, ისა, კვერცხი, კაცო. მე ხტები? აბა მიდი, მიდი. არ ვიცი. რა არის დაჩი? კი. რაღაცა თვალებზე უნდა წაისვა, აი რომ ჩა ხო, წაისვა, მაგის ის არის ყუთი? ჩრდილების? ხო, მე მგონი, რა ვიცი, მე რა ვიცი. ახლოს ხარ, ახლოს. აა, უი, უი, გამახსენდა, მე სკოლაში დამაქ ხოლმე. რაღაცა აი გასაშლელი შიგნით ფურცლები არის რაღაცა. ხო არ ხედავ ესე. ვერა, ვერ ვხედავ. აუ, ეს ვიცი. რა არის? გლობუსი. აუ, როგორ? აი რომ ატარინებ ასეთ რაღაც ისეთი მარტივი არის ეგრევე ხელის თითის შეხებითაც მივხვდი. კაი, შემდეგი. მომე. ეხლა გაგირთულებ და ნახავ. What? ეს რა არის ოღონდ? აბა რა არის? ეს რა არის? რამე მაიცადე. ვაფშე ვერ ვხვდები. მიდი, მიდი, მიდი. რა ვარიანტი გაქვს? რაღაცას მაიცადე? რაღაც საჭმელია. დასმა არ შეიძლება. აი, კაცო. რომელი წესი ეს არის? მაშინ და გეთქვა. ეხლა უკვე დავსუნე. რა რაღაც საჭმელია. რბილი არის. მე მგონი რაღაც პატარა ჩურჩხელა არის. ხო. შენი სუსტი წერტილი არის ჩემი კოსმეტიკები, ესე იგი დავასკვენით. ა, კოსმეტიკა რაღაცა? რა არის, რა არის? რა არის? ტონალურია მე მგონი. ოკეი. ეგ არის? ტონალური არ არის, მაგრამ ისეც არ იცი აუ, მგონი რა როგორ არის. ვერ გამოვიცანი, პროსტა ეს. ვიცოდი არ არის. თუ მოგწონთ ჩვენი ჩელენჯები, დაგვიწერეთ კომენტარებში და გამოგვიწერეთ YouTube-ზე. ეს ჩვენ ვართ.